ეთერში ახალი ექვსე საფო ჩარტვეტაძესთან ერთად საღამო მშვიდობის. მოქალაქეების ოცნება კონტროლის პალატის ჩარჩოებში მონიტორინგის სამსახური გენერალურ პროკურატურას მიმართავს და აცნობებს, რომ შესაძლოა კოალიციამ ამომრჩევლების მოსყიდვა განახორციელა. საქმე ეხება ქართული ოცნების მიერ დარიგებულ ბუკლეტებს, რომელზეც მოსახლეობა საკუთარ ოცნებებს წერდა. მონიტორინგის სამსახური მიიჩნევს, რომ ხარდაჭერის სანაცვლოდ ოპოზიციური პარტია მოსახლეობას ოცნებების მატერიალიზებას პირდება. მაკონტროლებელი განმარტავს, რომ სახეზია სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნები, ამომრჩევლის მოსყიდვა. კონტროლის პალატა მიმართავს, რომ მთავარ პროკურატურას დაინტერესებს ამ ფაქტით მისი შესწავლა და რეაგირება მოახდინოს. კონტროლის პალატის განცხადებას ქართული ოცნება ეხმაურება და მას წინასწარ დაგეგმილ პროვოკაციად აფასებს. ვაცხადებთ, რომ ეს არის ხელისუფლების მიერ დაგეგმილი ბინძური ოპერაცია და საერთო არაფერი აქვს კოალიცია ქართული ოცნების საქმიანობასთან და გეგმებთან. ჩვენ ცალსახად ვემიჯნებით ყველას, ვინც ცდილობს მოსახლეობის შეცდომაში შეყვანას და ამახინჯებს ქართული ოცნების ასრულების ჩვენეულ კონცეფციას, ნათქვამია განცხადებაში. ვაცხადებთ, რომ ეს ყველაფერი არის ხელისუფლების მიერ დაგეგმილი ბინძური ოპერაცია და საერთო არაფერი აქვს კოალიცია ქართული ოცნების საქმიანობასთან და გეგმებთან. ჩვენ მოსახლეობას მართლაც ვპირდებით მათი ოცნებების ასრულებას, მაგრამ არა არჩევნებამდე საჩუქრების დარიგების გზით, არამედ არჩევნებში გამარჯვების შემდეგ ქვეყანაში სამართლიანობის დამკვიდრებით, სიღარიბის დაძლევით, სოციალური პრობლემების მოგვარებით, დასაქმებითა და ეკონომიკის აღმავლობით. კონტროლის პალატამ თავისი მყისიერი განცხადებით დაადასტურა, რომ ეს იყო მიზანმიმართული, კარგად დაგეგმილი მათი აზრით ოპერაცია, კარგად დაგეგმილი პროვოკაცია ქართული ოცნების წინააღმდეგ. ინვალიდთა ასოციაციის წევრებმა ხიდის ქუჩა ნომერ 1-ში მდებარე ფართის კარები ძალის გამოყენებით შეანრიეს და დაიკავეს ასოციაციის თავმჯდომარის თქმით. სამი დღის მანძილზე ასოციაციის წევრები ტერიტორიაზე თავისუფლად შედიოდნენ, დღეს კი მათ კარი დაჭეტილი დახვდათ. დარაჯი, რომელსაც ფართის გასაღები ჰქონდა მიბარებული, დღეს სამსახურში არ მისულა. ინვალიდთა ასოციაციის კუთვნილი შენობა სამი თვის წინ დაინგრა, რის გამოც ისინი ფართის გარეშე დარჩნენ. დღეს როცა უნდა გამემართა პრესკონფერენცია, უთმა და აღმოჩნდა, რომ კარები დაკეტილია, გასახები ვისაც ჩავაპარეთ გაქრა, ეს შეიძლება პრესკონფერენციამ გააკეთიანა. ეს ხალხი არ ვიცი რა მოხდა ყოველ შემთხვევაში და ჩვენ იძულებული ვართ ისე ძალისმიერი მეთოდით კიდევ კარები გავხსნათ. ღამით დიმიტრი უზნაძის 47 ნომერში მთავარანგელოზ მიქაელის სახელობის ეკლესია დაქურდეს. ტაძრის მესანთლე ნინო ქებაძის თქმით, დილით ფანჯარა გატეხილი დახვდა და მაშინვე საპატრულო პოლიციას აცნობა. როგორც ტაძრის ერთ-ერთი მსახური ნიკა ესატია ამბობს, გატეხილია შესაწერი ყუთი და დაზიანებულია საეკლესიო ნივთები. მომხდარზე მიმდინარეობს გამოძიება. რომ მოვედი, ჭიშკარი იყო ჩვეულებრივ დაფეტილი, გავაღე. საკურთხევლის კარი იყო ღია, ჩულანი იყო გამოგლეჯილი და დავრეკე საპატრულოში. ღობიდან გადმოძვნეს, შემდეგ უკვე მესანთლის პატარა ის გატეხეს და შიგნით შევიდნენ. გატეხეს საეკლესიო შესაწირი ყუთი და შემდეგ შევიდნენ საკურთხეველში, დააზიანეს ბევრი რაღაცა და ნუ წავიდნენ. რა წაიღეს კონკრეტულად, ნუ თანხა გატეხეს აი ეს შესაწირი ყუთი და რა თანხა იყო იმის ჩვენ არ ვიცით. დღეიდან მგზავრობის სამარშრუტო ტაქსებში რადიოს ვეღარ მოუსმენენ. სამარშრუტო ტაქსების მძღოლების ნაწილს დღეს დილით რადიო გათიშული დახვდათ. სამარშრუტო ტაქსების მძღოლები ფიქრობენ, რომ ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება არჩევნების წინ ხელისუფლებას არაწყობს მგზავრებმა რადიო მაესტროსა და რადიო უცნობის საინფორმაციო გამოშვებებს მოუსმინა. შეფასა თბილისის მიკროავტობუსის ადმინისტრაციაში კი განმარტავენ, რომ ეს აბსოლუტურად ბიზნეს დარიგების შედეგია. მიკროავტობუსებში დამონტაჟებულ მონიტორებზე რეკლამა გადის, რადიოს ხმარტი სარეკლამო რგოლის ხმას ახშობს. არაფერი მოისმინა დოშულიო, არაფერი გაიზბოთო. და მარტო თქვენ ხაზზე გათიშეს თუ ყველგან? ყველგან, გარაჟის ყველგან უშარ. არაფერი ხან გამიგებ გათიშეს. მიმე გიქნათ რა იქთიშართო, ან მოტო გავთიშეთ. ჩემი მუშაო დაგა. ხა ხო არ გეტყვი, მო არჩევნების გულზე გავთიშეთ და ანდა ხალხის ინფორმაცია. სარეკლამო კომპანია მოგმართა წერილობითი მოთხოვნით და ამის გათვალისწინებით გადაწყვეტილება მიღებული იქნა კომპანია თბილისის მიკროავტობუსის მხრიდან და ამ მოთხოვნის შესაბამისად იმისათვის რომ დაკმაყოფილებული იყო კონტრაქტის მიხედვით აღებული ვალდებულება
ერთადერთი საშუალება ჩვენმა ტექნიკურმა სამსახურმა მიიჩნია ხმოვანი სიგნალის გათიშვა. რა იყო ვაშინგტონის მთავარი მესიჯი, რომელიც ჰილარი კლინტონმა საქართველოში ჩამოიტანა? სახელმწიფო მდივნის ვიზიტის დასრულების შემდეგ მსოფლიოს გავლენიანი გამოცემები კავკასიაში კერძოდ კი საქართველოში მისი ვიზიტის მნიშვნელობაზე, გაკეთებულ განცხადებებსა და მოვლენების შესაძლო განვითარებაზე ალაპარებდნენ. ნიუ-იორკ ტაიმსის, ვაშინგტონ პოსტისა და როიტერის ანალიტიკოსები თავიანთ სტატიებში ერთნაირად ამახვილებენ ყურადღებას კლინტონის განცხადებაზე. შეერთებული შტატები იმედოვნებს დემოკრატიის დამტკიცებას სააკაშვილის ორი საპრეზიდენტო ვადის დასრულების შემდეგ, რომელიც სრულდება მომავალ წელს. უცხოური მედიის ცნობით, ვაშინგტონელ მაღალჩინოსნებს აშფოთებთ ის, რომ 84 წლის საარტაშულმა შეიძლება მიბაძოს პუტინს და ძალაუფლების შესანარჩუნებლად პრემიერ-მინისტრის პოსტი დაიკავოს, როდესაც მისი საპრეზიდენტო ვადა დასრულდება. კლინტონის ვიზიტის დასრულებისთანავე საქართველოში სააკაშვილის შესაძლო გაპრემიერებაზე ალაპარებდნენ. ექსპერტების ეჭვს იწვევს გუშინდელ ბრიფინგზე მომხდარი ფაქტი. როიტერის ჟურნალისტის კითხვას გამორიცხავდა თუ არა საქართველოს პრეზიდენტი პრემიერ-მინისტრობას მიხელ სააკაშვილმა თავი არიდა და ქვეყანაში მიმდინარე დეცენტრალიზაციისა და დემოკრატიზაციის პროცესზე ისაუბრა. ფილოსოფოსი ზაზა შათერიშვილი ფიქრობს, რომ პირდაპირი პასუხის თავის არიდებით საქართველოს პრეზიდენტმა დაადასტურა, რომ ამაზე სერიოზულად ფიქრობს. სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის ხელმძღვანელი იანთაძე კი მიიჩნევს, რომ პრესკონფერენციაზე რამდენიმე მნიშვნელოვანი ასპექტი გამოიკვეთა და საქართველოს პრეზიდენტის სურვილი დიდი ხნით დარჩეს ქვეყნის პირველპირად უფრო ნათელი გახდა. ეს ერიდება, რომ პასუხი გაცეს პირდაპირ. როგორც ჩანს, მან ჯერ კიდევ აქვს იმედი იმისი, რომ შეძლებს ამ თანამდებობის დაკავებას და რომ პოლიტიკური ძალები მის მხარეს გადაიწევს. ამერიკის შეერთებული შტატები დაინტერესებულია, რომ 2013 წლის ბოლომდე, სანამ მიხეილ სააკაშვილს აქვს საპრეზიდენტო ვადა, ის იყოს პრეზიდენტის პოსტზე და თავის ვადა ამოიწურებს, და მეორე, როდესაც ეს ვადა ამოიწურება, მიხეილ სააკაშვილი თავის თავს ისევ ხედავს ხელისუფლების პირველ პირად. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მიერ ნეიტრალური სტატუსის მქონე დოკუმენტების აღიარება ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით საქართველოს სახელმწიფო სტრატეგიის მხარდაჭერას ნიშნავს. ასე აფასებენ ქართველი პოლიტოლოგები ჰილარი კლინტონის განცხადებას, თუმცა მკვლევარების ნაწილის აზრით შესაძლოა კლინტონის განცხადებამაც კი შედეგი არ გამოიღოს და აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში მცხოვრებმა პირებმა ისევ უარი თქვა ნეიტრალური დოკუმენტის აღებასა და გამოყენებაზე. ეს იყო გარკვეულწილად კონფლიქტის მოგვარების საქმეში ჩართული ქვეყნების წარმომადგენელთა ნააზრებიც, ასე რომ უბრალოდ მან გაახმოვანა. სხვა საკითხია, რომ ჯერჯერობით არც ოსები და არც აფხაზები ამ ტიპის დოკუმენტებს არ იღებენ. არ იღებენ, აქედან გამომდინარე ეს ნათქვამიც, ესე ვთქვათ, მხოლოდ კარგი ნათქვამია. სწორი ნათქვამი, კარგი ნათქვამი, მაგრამ რეალიზაცია სამწუხაროდ უახლოეს მომავალში ამის რეალიზაციის გზას ვერ ხვდება. ევროპის რამდენიმე სახელმწიფომ, ისევე როგორც იაპონიამ, აღიარა უკვე ეს დოკუმენტები და ბუნებრივია ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ამ დოკუმენტის აღიარება და საელჩოსთვის ინსტრუქციების მიცემა, როგორც ეს კალბატონმა კლინტონმა განაცხადა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ყველა საელჩო მიიღებს ინსტრუქციას, რომ ამ დოკუმენტით შესაძლებელია ვიზის გაფორმება. ეს ბუნებრივია, რომ მას მიმზიდველობას სცენს იმ მოსახლეობის თვალში, რომელიც ცხოვრობს ოკუპირებულ ტერიტორიაზე. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერები ვაშინგტონში ვიზიტს განაგრძობენ. ირაკლი ალასანია და თედო ჯაფარიძე დღეს სენატორებს შეხვდნენ და საქართველოში არსებულ წინასაარჩევნო ვითარებაზე ისაუბრეს. ალასანიას თქმით, ვაშინგტონი მხარს უჭერენ იმას, რომ საქართველოში კონკურენტუნარიანი არჩევნები ჩატარდეს და ამარჩევნებში მოქალაქეებს თავისუფლად მონაწილეობის შესაძლებლობა მიეცეთ. თედო ჯაფარიძის ცნობით კი საუბარი ასევე შეეხო ბიძინა ივანიშვილის გარშემო შექმნილ პოლიტიკურ მდგომარეობას, ამერიკა საქართველოს ურთიერთობებს და მომავალ პერსპექტივებს. როგორც დღეს კალბატონმა ჰილარი კლინტონმა ისაუბრა თბილისშიც, ასევე სენატორებიც იმას ზრზე არიან, რომ აუცილებელია შეივსოს ეს დეფიციტი დემოკრატიის უახლოეს დღეებში და პრაქტიკულად საქართველოში ყველა მხარს უჭერს იმას, რომ ჩატარდეს კონკურენტული არჩევნები, ყველა შეეძლოს თავისუფლად მონაწილეობის მიღება. თქვა საუბარი იყო ჩვენს კოალიციაზე, ბატონ ივანიშვილზე, იმ სიტუაციაზე, რომელიც შექმნილია ის გარშემო. რა თქმა უნდა, საუბარი იყო საქართველოზე, მის მომავალზე, პერსპექტივებზე, ნატოზე, ევროკავშირზე, ამერიკა-საქართველოს ურთიერთობებზე.
საინფორმაციო სააგენტო როიტერი ირაკლი ალასანიას ინტერვიუს ავრცელებს. კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერთან ინტერვიუ ბრიტანული სააგენტოს კორესპონდენტმა შეერთებულ შტატებში ჩაწერა. ინტერვიუში ალასანია საქართველოში თავისუფალი არჩევნებისთვის სათანადო გარემო შექმნის აუცილებლობაზე საუბრობს. ის ამბობს, რომ ამ პროცესს ხელს უშლის რამდენიმე პრობლემა, მათ შორის მედიის გაუმჭვირვალობა, არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან მხარდაჭერის არარსებობა და წინასაარჩევნო კამპანიაში ძალოვანების ჩართულობა, რაც ყველაზე მძიმე ფაქტორია. We Georgians are freedom. ჩვენ ქართველები თავისუფლების მოყვარული ხალხი ვართ და არ გსურს მოусმინოთ ვინმეს, როდესაც გვეუბნებიან, როგორ ვიფიქროთ ან მივცეთ ხმა. ამიტომაც ვფიქრობ, რომ შეგვიძლია გქონდეს სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები. საამისოდ კი სათანადო ინსტრუმენტები გვჭირდება. შეერთებული შტატები და ევროკავშირი გვეხმარებიან ამ ინსტრუმენტების გამართვასა და ქვეყნის მდგრადი განვითარების გზაზე დაბრუნებაში, ასევე ევროპულ და ჩრდილოატლანტიკურ ინტეგრაციაში. საჩხერის რაიონში სოციალურად მძიმე მდგომარეობაში მყოფ ოჯახებს სოციალური დახმარება უწყდებათ. სოციალური აგენტების მიერ შეფასების მაღალი ქულების დაფიქსირების გამო ზოგი მათგანი სოციალური დახმარების სახით ერთადერთ შემოსავალს ტარდავს და უმძიმეს მდგომარეობაში ცხოვრობს. დახმარების გარეშე დარჩენილი ოჯახები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. სოციალური დახმარების გარეშე ეს ოჯახიც დარჩა. სოფელ მოხვაში მცხოვრებ ცუცქირიძეებს დახმარება სოციალური აგენტის მიერ მაღალი ქულების დაფიქსირების შემდეგ შეუწყდათ. არ სამუშაოებს შვილო, ეხლა დავინიშნე პენსია თუ არა, ჩემზე გაჭირებული მოხვაში არ იყვარავი. სოციალურ დახმარებას რამდენიმე ოჯახი სოფელ კორბოუშიც ვეღარ იღებს. ხარაიძეებმა 54 ლარიანი დახმარება ნაჩუქარი ტელევიზორის გამო დაკარგეს. მანანა ხარაიძე ონკოლოგიური ავადმყოფია. წამლების ყიდვაში მეზობლები ეხმარებიან. მეუღლე კი მას უვლის და ამის გამო მუშაობას ვერ ახერხებს. 70 ლარი მაგდა პენსიაი და 70 ლარი საკაიბელი არ ჩერდა ვინც ორჩილსა. სოციალური მაგიწეს ერთი ძროხა გამშვილო. კვირიდან კვირებამდე უნდა მოუწელო ის ხველი, ვერ გავტეხავდე და სახლში და ცუდად არ გამეგოშვილო და უნდა გავყიდო ის რომ წამარი მეყიდო. დახმარება მომლაძეებსაც შეუწყდათ. მათი ერთადერთი შემოსავალი სოციალური დახმარება იყო. 20 წელი რაც ჩემი ქრის გვერდშია და მუშაობარია 20 წლის განმავლობაში. შულმა დაამთავრა სკოლა ახლა და აიღო ასტატი და იმ საშუალება არ მაქვს რომ წავიყვანო სადნე და ვასწავლო. სოციალური მომსახურების სააგენტოს რაიონული განყოფილების უფროსმა ნინო მაჭარაშვილმა მეცხრე არხის კითხვის მოსმენა მოუცდელობის მიზეზით არის სურვა. არჩალია ქალბატონო საღამოთი და მერე. მოსახლეობა კი ამბობს, რომ შეფასების მაღალი ქულების გამო სოციალური დახმარების გაუქმება რაიონში უკვე ტენდენციად იქცა. თბილისში მუხიანის ნაკვეთებზე მცხოვრები მოსახლეობა გლდანი ნაძალადევის რაიონის რამდებელ სოციალური პირობების გაუმჯობესებას თხოვს. ისინი გაზის, დენისა და წყლის არქონას უჩივიან, გარდა ამისა ანტისანიტარულ პირობებში უწევთ ცხოვრება. ადგილობრივები ყვებიან, რომ სამანქანო გზების არარსებობის გამო სასწრაფო დახმარების მანქანები დანიშნულების ადგილამდე ვერ მიდიან. მუხიანის ნაკვეთები გლდანი ნაძალადევის რაიონს 2000 წლიდან მიუერთეს, როგორც რაიონის დეპუტატი განმარტავს უკვე ორი წელია დასახლებულ ტერიტორიაზე საგზაო სამუშაოები მიმდინარეობს. ჩინჭარაძე აცხადებს, რომ სახელმწიფო უახლოეს მომავალში დასახლებულ ტერიტორიაზე რიგი პრობლემების გადაჭრას დეგმავს. არა გოგო, წყალი, დასალევი წყალი არ არის. ერთი რიცხვითაც დასალევი წყალი ჩვენ სარგებლობდეს, ეს კორპუსების ეზოები, ერთად კი გაუქმებულია და გვინდა წყალი. რა შეიძლება გზა საერთოდ რო აი ოდნავ პატარა წვიმაზეც კი ხო გადაადგილებას შეუძლებელია. სასტრაფო დახმარების მანქანები ვერ ამოდია. დღეს მდგომარეობით დამისამართლების საკითხი მიყვანილია იმ ეტაპზე, რომ უკვე ფაქტიურად ქუჩების სახელწოდების მიიჭება ძალიან ცოტა დრო ჭირდება და ჩვენ ამ პრობლემაზე ვმუშაობ. რაც შეეხება გზებს და იმ კომუნიკაციებს, რაც რისი პრობლემაც არის, არსებული სანიაღურე ქსელი, რომელიც დაზიანდა და ამ წყალდიდობის დროს დაიწყება მისი საპროექტო სამუშაოები, დამთავრდა და დაიწყება მისი აღდგენა. კერძო ტარსის მძღოლების სამსახურის დაკარგვის მოლოდინში ინფორმაცია კერძო ტარსების შესაძლო არძალვის შესახებ მათ რადიოთი მოისმინეს და ამის საწინააღმდეგოდ არციაც გამართეს. სამსახურის შესაძლო დაკარგვით შეშინებულ ადამიანებს ხელისუფლებიდან არავინ შეხვდა და მათ განმარტებებიც არ მისცეს. ოპოზიციური პარტიები ამბობენ, რომ მერიაში შვილობილი კომპანიების შექმნას აპირებენ, რომლებმაც კერძო ტარსები ახალი მანქანებით უნდა ჩაანაცვლოს. შემოიყვანენ დედაქალაქში ტაქსებს, ეს იქნება ერთ ფირმაში გაერთიანებული ეს ტაქსები და აიკრძალება ყველა კერძო ტაქსი დედაქალაქში. უბრალოდ საუბარია იმაზე, რომ ეს მოხდეს არჩევნებამდე თუ არჩევნების შემდგომ და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ 10000-ობით ადამიანი, რომელიც არის თვით დასაქმებული, დარჩება სამუშაოს გარეშე. ალბათ გამოჩნდება რამედი გვეწევა. ჩვენ ბევრი ჩვენ კისერზია და გობოლი და უმუშავარი და
ისინი დარჩებიან მშვიდები. ვანის რაიონში კომპანია გლობალ ტივის ანტენების დაყენებაზე უარის თქმის მიზნით ადგილობრივი მუნიციპალიტეტის თანამშრომლები მოსახლეობას აშინებენ. გლობალ ტივიმ სატელიტური თეფშების დაყენება ქუთაისის მიმდებარე რაიონებში ერთ კვირაზე მეტია, რაც დაიწყო მიუხედავად პრობლემებისა. კომპანიის ბრიგადები მთელი დღის განმავლობაში მუშაობენ. Global TV-მ სატელიტური თეფშების დამონტაჟება მეორე დღეა ვანის რაიონში დაიწყო, თუმცა როგორც კომპანიაში აღნიშნავენ, პროცესს ადგილობრივი გამგეობის თანამშრომლები აფერხებენ. ხშირია მოსახლეობის დაშინებისა და ზეწოლის ფაქტები. დააშინეს ხალხი, მოძრაობდა ჯიბებით, როგორც გამგებლები, ასევე პოლიციის მუშაკები და რა თქმა უნდა, ხალხი დაშინებული არის. სურვილი აქვს, ჩუმად ყველა გვეუბნება, რა ქნა შვილო გვიყვარხართ, მაგრამ ატენებს ვერ დაგაყენებინეთ, იმიტომ რომ გვეშინია, ეშინიათ მოხსნა ისე როგორც სოციალური დახმარების, ასევე სამსახურიდან გათავისუფლების. ვანის რაიონის სოფელ შუაგორაში მას შემდეგ, რაც სატელიტური თეფშების დაყენება დაიწყო, ელექტროენერგია ინტენსიურად ითიშება. ელექტროკომპანიის თანამშრომლები მიზეზად სოფლის გამრიცხველიანებას ასახელებენ მაშინ, როდესაც ინდივიდუალური მრიცხველი თითქმის ყველა ოჯახშია. უშინდა დღეს არ არის შუქი, მაგრამ რისი პრობლემა ეგი დაზიანება რა არის, არავინმა არის. მე სახლში ვზივარ ული პირველი ჯგუფის ინვალიდთა. თუ ვინმე სიმიზეზია და რა არის, თქვენ თვითონ გაარკვეთ, მე არაფერი არ. ახლა ამინდობის დროს და ქარის დროს ხშირია გათიშვები რა, ასე რომ ეგ პრობლემა არ არის. ეხა მიდის რეაბილიტაცია, გამრიცხველიანება მიდის სოფლების და ამიტომ გვიწევს გათიშვა დროებით რა მოსახლეობის. ვანისგან განსხვავებით პრობლემები შედარებით ნაკლებია თერჯოლის რაიონში. კომპანიამ სამუშაოები რამდენიმე სოფელში უკვე დაასრულა და მალე გლობალი სიგნალს მთელი რაიონი მიიღებს. დღეში სადღაც ერთი ჯგუფი, ჩემი ჯგუფი 20 კაცი თვაყენებთ 100-150-მდე ანტენას. დღეს შევიდნენ ვანშიც, ესე შედიან როხში, ბაღდადში და მენელა რავი ვაკეთებთ. სატელიტური ანტენების დამონტაჟების პროცესი ვანისა და თერჯოლის გარდა ინტენსიურად მიმდინარეობს ბაღდათისა და სამტრედიის რაიონებში. დემოკრატიული მოძრაობა ლაზიკასთან დაკავშირებით პარლამენტში ინიცირებულ საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტზე წინააღმდეგება. ამის შესახებ დემოკრატიული მოძრაობის ადამიანის უფლებათა დაცვის სამსახურის თანამშრომელმა ქეთი ზაქარიაშვილმა დღეს განაცხადა. მისი თქმით, სამართლებრივი კუთხით დარღვეულია ყველა ნორმა, რომელიც ამ საკითხებს არეგულირებს. ერთის მხრივ არსებობს ორგანული კანონი ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ და მეორე მხრივ კანონის სივრცითი მოწყობისა და ქალაქმშენებლობის საფუძვლების შესახებ, რომლის თანახმად მთავრობამ უნდა დაასაბუთოს ახალი ქალაქის მშენებლობის საჭიროება და დაუგზავნოს პარლამენტს. დემოკრატიული მოძრაობა კატეგორიულად ეწინააღმდეგება ქვეყნის უზენაესი კანონის ცვლილებას ერთი ძალის სურვილების მიხედვით. ყოველთ დაუშვებელია საქართველოს კონსტიტუციის ამგვარად გაუბრალოება, რაც მას ფარატინა ფურცლად უფრო აქცევს, ვიდრე კანონმდებლობის უმაღლეს წყაროდ. არცერთ პროფესიონალსა და ექსპერტს არ მიუღია მონაწილეობა კანონპროექტის მომზადებაში, რაც განმარტებით ბარათშიც ცალსახადაა დაფიქსირებული. ხოლო სამართლებრივ მხარეს რაც შეეხება, დარღვეულია ყველა ის ნორმა, რომელიც ამ საკითხებს არეგულირებს. მეცხრე არხის დათამღები ჯგუფი 21 საუკუნის იშვიათ ასტრონომიულ მოვლენას აბასთომნის ობსერვატორიიდან აკვირდებოდა. პლანეტა ვენერას მზეზე ტრანზიტი დღეს გამთენიისას მოხდა. პირდაპირ მზესა და დედამიწას შორის ვენერას მოძრაობა საუკუნეში ორჯერ 8 წლის ინტერვალით ხდება. ვენერას მზეზე შემდეგი ტრანზიტი მხოლოდ 105 წლის შემდეგ 2017 წელს მოხდება. 21 საუკუნეში ამ მოვლენაზე დაკვირვების უკანასკნელი შანსი კი დღეს დილით იყო. აბასთომნის ასტროფიზიკურ ობსერვატორიაში ქართულ მეცნიერებთან ერთად ჩვენი გადამღები ჯგუფიც იყო. ვენერას ტრანზიტის საშუალებით პირველად მოხდა ზუსტი მანძილის დადგენა დედამიწიდან მზემდე. ადრე იცოდნენ დაახლოებით ფარდობითი მანძილი, მაგრამ აბსოლუტურ მანძილებზე არ ქონდა წარმოდგენა. ამ მოვლენისათვის განსაკუთრებით ვემზადებოდით თითქმის ყველა სამზეო ტელესკოპზე და ძირითადად მზადყოფნა ჰქონდა დიდ და ორიენტაცია დიდ დამნელება გარეშე კორონოგრაფზე. აკადემიის დაბადებიდან 125 წლის იუბილესთან დაკავშირებით მეცნიერებათა აკადემიაში დღეს საიუბილეო სხდომა გაიმართა. სხდომაზე ესაუბრეს დიდი მეცნიერის როლზე ქართულ ენათმეცნიერებაში, შეხვედრას ქართველი მეცნიერები და საზოგადო მოღვაწეები ესწრებოდნენ. სხდომაზე ასევე აკადემიის ცხოვრებისა და მოღვაწეობის ამსახველი ფილმი აჩვენეს. აკაკი შაინძის მნიშვნელობა ქართული მეცნიერებისათვის არის ძალიან დიდი. ივანე ჯავახიშვილთან ერთად ის იმ მეცნიერთა ჯგუფში შედიოდა,
რომლებიც იყვნენ თბილისის უნივერსიტეტის დამაარსებლები და ეს იყო ის ჯგუფი, რომელმაც ქართულ მეცნიერებას ჩაუყარა საფუძველი იმდროინდელ ევროპულ დონეზე. ეთერში ახალი 6:29-ში მიმდინარე მოვლენები. 21 ადამიანი დაიღუპა და 50-ზე მეტი დაშავდა ავღანეთში მომხდარი ორი აფეთქების შედეგად. თვითმკვლელმა ტერორისტმა ყადაარის ხალხმრავალ ბაზარზე მიიტანა იერიში. სავაჭრო ცენტრში ტერორისტი დანაღმული მოტოციკლეტით შეიჭრა. ტერორისტიდან რამდენიმე წუთში ხალხმრავალ ადგილზე კიდევ ერთი ბომბი აფეთქდა. ტერორისტი ნატოს საჰაერო ბაზასთან ახლოს მოხდა. ჩინეთი და რუსეთი სტრატეგიული თანამშრომლობის გამტკიცებაზე შეთანხმდნენ. პეკინში ვიზიტით მყოფი ვლადიმერ პუტინი ჩინეთის მთავრობის წევრებს შეხვდა. მოლაპარაკების საფუძველზე პეკინი და მოსკოვი ეკონომიკურ და სამხედრო პარტნიორობას გააძლიერებენ. ორი ქვეყნის სამხედრო ფლოტი ყვითელ ზღვაში ერთობლივ სწავლებას კიდევ ერთხელ გამართოს. ბოლო ორ წელიწადში რუსეთმა ჩინეთთან სავაჭრო ბრუნვა 40%-ით გაზარდა. 2015 წლისთვის კი ორ ქვეყანას შორის ვაჭრობა 100 მილიარდ დოლარს გადააჭარბებს. ბაშარ ასადმა ახალი პრემიერ-მინისტრი დანიშნა. თანამდებობის დაკავებამდე რიად ჰიჯაბი სოფლის მეურნეობის მინისტრი იყო. ჰიჯაბს ახალი მინისტრთა კაბინეტის დაკომპლექტება დაევალა. ოპოზიცია ახალ პრემიერ-მინისტრს უნდობლობას უცხადებს. ასადის მოწინააღმდეგეების განცხადებით ჰიჯაბი მართველი პარტია ბაასის ყველაზე დიდი მხარდამჭერია. ანდერს ბრეივიტი სასამართლო მოსმენებზე მოსამართლე კომპიუტერში ბანქოს თამაშობს. მედიაში ამის ამსახველი ფოტომასალა გავრცელდა. ოსლოს სასამართლოს პრესპიკერის განცხადებით ექსპერტი არნიშნავს, რომ მოსამართლე სასამართლო პროცესზე ყურადღებით არ არის. ანდერს ბრეივიტის სასამართლო ოსლოში უკვე ერთი თვეა მიმდინარეობს. პროცესულ ხუთი მოსამართლე ესწრება. ამ დროისთვის ეს იყო ბოლო ინფორმაცია. ახალი ამბებით ეთერში 9 საათზე ნათელაზაშვილი დღის მთავარ თემებს წარმოგიდგენს. მე ხალამდე გემსდოვით ნახავთ.